გამარჯობა ტელეკომპანია გურჯაანის სტუდიიდან ახალ ამბებს ნინო სამნიაშვილი გაგაცნობთ. Თავშეყრის ადგილებში მოწევა იკრძალება, ჯარიმა 500-დან 5000 ლარამდეა. მოწევასთან ერთად ვეღარსად შეხვდებით თამბაქოს რეკლამას, რამდენია საქართველოში მწევალი და რა ზიანს აყენებს ჯანმრთელობას. Canonproiectul italianesc, scuola de ahorul, șeina biscanta, suplivă, stambă cu scoamni sagar. S-a zăgat de brevi, tau și acolo s-a adghilepsi, Daniel Matu Hepscholme, sigar de scoamni suni. Adam i-a zăgat să-ți dau ușile, mi-tu oare. Nu știu, ce e leva, e un șau smara. Și sunt ce e leva, care mă trebuie să-ți dau asa și mă trebuie să-ți dau. Zăgat și de ahorul, te-ai pus milioane, Adam i-a ni, e rupe, tamba cu sacti uri mă ochmare beli. Zevze de ahar, juli milioane, bida, ori sam cel și ori mă ebat xeuli asfalti. Rodis mă ugoarde, ba veli si hesa de ahașent. Zis problema. Zangreule, jak zebi. Eta de te gza, ez gagatela. Nisa se gina culi, se otheli pera da skul de ibi doga puchta. Ორთვეში ატმის სეზონი იწყება, როგორ აპირებს სოფლის მეურნეობის სამინისტრო რეალიზაციის პრობლემის მოგვარებას. Მოხდება ეგრეთ წოდებული არასტანდარტული პროდუქტის მიღებაც, რომელიც უკვე საკონსერვო მრეწველობაში წავა. სიცოცხლისთვის სახიფათო თელავი ბაკურციხის ცენტრალური გზა. ავტოსაგზაო შემთხვევების უმეტესობა მსხვერპლით სრულდება. რა უნდა გაკეთდეს პრობლემის მოსაგვარებლად? ჩართვა საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის გამგეობის თავმჯდომარე ეკა ლალიაშვილთან. Salutăm și doi biserici ai telecompaniei Gurjani sunt tavari sa informația gamușeba. Și ca să ne întrăm telecompania Gurjani sa ახალი ამბების განმეორებით ნახოთ ხვალ დილისაც საძზე შეგეძლებათ ასევე გადაცემები და სიუჟეტები შეგძლებთ ნახოთ ჩვენ საიტზე Gurjani TV Commerce Facebook-ის გვერდზე მოგზავნეთ telecompania Gurjani გუყურეთ სირქნეზე მაგისაცი და მაი ვიდეოზე. Mașin როდესაც საქართველოს მთავრობა სოფლებში აეროპორტებისა და რკინიგზების მშენებლობას გეგმავს, ჯერ გზების კი არ არის მოწესრიგებული. Სოფლებში გზის სავალი ნაწილი იმდენად დაზიანებულია, რომ გადაადგილება როგორც ავტომობილებით, ისე ფეხითაც უჭირთ. ველისციხესა და ახაშენში ასფალტის საფარი, რომლის დაგებაზეც 3 წლის წინ მილიონ ლარამდე დაიხარჯა, უკვე ორმოებად არის ქცეული. Რა მდგომარეობაშია სოფლებში ინფრასტრუქტურა და იგეგმება თუ არა პრობლემის მოგვარება? გიორგი ბაღანაშვილი დაინტერესდა. Ეს სოფელ ველისციხის ცენტრალური გზა, მის მოასფალტებაზე 3 წლის წინ 1 მილიონი ლარი დაიხარჯა. გზის ნაწილი კი ახლა უკვე დაზიანებულია. სოფელში შიდა საუბნო გზებზე კი გადაადგილება არა მარტო ავტომობილებით, არამედ ფეხითაც ჭირს. ასფალტის საფარი თითქმის მოშლილია და გზის ნაცვლად ორმოებიღაა დარჩენილი. მოსახლეობა გზების შეკეთებას ითხოვს. Zebi ar are genetsvani moțăsregebule, gaketeba unda, mara vin are gaketebele. Aravne ar aris gaketebele. Cartofi. I puli una gadmoires khoze gakete gzebi, ai khoi chachins boloshia. Gzebi ara keteba, ai ketai zai ver gaiuli. Sudangre poliklinika khare, su qolgan gaubedurebule. Ai es ari chasavleli gza. Age is una iqo amovleli, dangreulia da amovleli tsikitadis da chamulelis. Era tachdeba, am cadebis în turneul de ragață. Nu, asta s-a făcut în greu. Capucea bulia, su, e înțeleză. Să mă încarabi, am scrisare cu sua valie, vedea cu la perechte. Sudam în ciuma, doar ce ai cu la erideva. Mă încarabi, spa, cu patronul, pe hizmă, su, erideva. Vorbim cu la su, ușile, ca. Mă încarabi, asta pe hizmă, su, erideva, sa se rodesc, tu, la talahia, talia, gubevia. Sunt dat în hom, ketteba, ger, mohebia, ga, kette, salbat, kidev, ga, kette, ben. Ქვემოთ ქუჩა გაკეთებულია. Ნუ ახლა ეს პატარ-პატარა ქუჩებს ხომ ადგილ-ადგილ ჭირს. ზანგრეულია გზები. ერთადერთი გზა ეს გაკეთება. შოპერში, შოპლის გარეთი ტრასაზე ერთება ის გზა ვაფშე გაფუჭებულია. Დაახლოებით 3 წლის წინ დაიგო ახაშნის სკოლამდე მისასვლელი გზაც, ახლა კი ასე გამოიყურება. მოსახლეობის ვარაუდით სამუშაოები უხარისხოდ ჩატარდა და სწორედ ამიტომ დაზიანდა მალე. აქაურებს გაუწმენდავი სანიახვრე არხების პრობლემაც აწუხებთ. ცუდია მაშინ, მესამე წელია დააგეს ის, თუმცა ფუჭდება. Წელი დახეთქილია, წელი გაფუჭებულია გზები. ის ასე გენაცვლი, ის ოთხელი ფერა დასხმულდა, იმიტომ გაფუჭდა. ეს თანხა საიდანაც გამოიყო, ეს თანხა გაიყვარა. Tudia, sad mi dice sta, tudia. Tu au tasi, a tasi, a se leba, o tasi, a tasi, a gaga, a tasi, a da, a tasi, a sad mi. Tu de are, e mi tomro, a tali, a tasi, a tasi, a da, scoli, a tasi, a da, a da, e se canalizacia, a da, a tasi, a da, e zgapci, da, urma, e virus, a la unde bura, tu, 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 t
Tu didi ce patara, zălian sudeia e scola peri. Nu găiți mine bă șuilu, ucete zi, adre, iho, acați, vigața, da, diu da, cum e da, asup tău, da, cum e, ehla, agara, li șuilu. Curcianis, cam geu, bași ze peri, informația, mă guața, te strom, ce-l zveli, si he se da, ha, și în și exist problema, ver, mă guarde, ba, atiuara, audi, ce se zlebelia, ta, hebi, ori, ta, strom, metiți, listuis, cam, oi, host, rogorcians, minimum, ertiți, elichi, de umu, ce-l tueli, si he lep, se da, ha, și ne lep, stazi, anebul, xepse, si arulim. Mâle tu cuțașii tambacos, măcăt ormuzdatii lari de jarem debite. Ați să bulebe bismi patronevski, hutasi de hutietas laram de jarem izgadahta măcăt. S-a zgadat abreu taușeagri sadgilepsi tambacos, măcăva igrizaleba, canon proiectis mihedit, ca control deba misi reclamirebat. Statistica mihedit, ca cartolos musahlobis, ozdatii procenti, mcevelia, samuci procenti, ca mačorism, cirec launebit, tambacos comli de vakmedebis, ca și mkopebien. Rodi samakmedi de bahali, regulacie, dar agorapa se ven. Mosaldnev siahles Gurjanshi Bereyashvili siujetidan sheitqobt. Tu ahla tambakos kuchebsa da sazogadoobriv tavsheghris adgilebshi tavisuplat etsevian sul male es nebadartuli agar ikneba. Akhal kanon proekts romlis mikhadvitat sigaretis moceva nebismeri danishnulebis shenoba nagebobashi ikrzaleba parlamentma pirveli mosmenit mkhari dauchira. Tsesebis darghovis shemtkhovashi ki mokhalakhebi dajarimdebian. Tambakos moceviis akrzalvas sajaro adgilebshi Gurjanshi gamokitkhuli respondentebis umravlesoba mkhars uchers. Natsils ki araerdgvarovani pozitsia aks. Am primit atât mumcreva, romesc aranșeau de stelașe, rom sazogador bruit, haușe cu sadgilepsi, zalian matu hepscholme, cigarete cu amri suni, tumțau, picrobrom, zalian gaucir de bat, eveleps, am ahal canon tașe gueba, da, realul drogit hotaru, țiran din gamart leps. Nu, roiețe, vindeți hotavis. Mavle are, tavesi jam, tavesi organism, este sudi, sudi, radcum na cigarete, mă gândesc. Roș, da, uș, pe bine, sigi, piruele, mafia are, cigarete, piruele, adgezi. Da, un auc zalot, un auc zalot, sigi, se iertă, un auc zalot, mașină. Da, ar moțeve. E rar, e sudi, ce e oare, cigarete, smoțeve. Adam, e zrasa, da, uș, limit, oare, da. Da, uș, e leva, e ușa, osmara. Isim ceve, le-a car moțeve, da, ceva, sah și moțeve, sah, nu și leva. Ovel dragă ușile, n-a găsit nu uite că mi dian, măz atelari an jari mă bichtii an daim. Arut copii crapțo mai smat eventa jari. Jari mă bivergă da ichtii an. Tambacos se sahem că anun proiecti tambacos controli salian s-a muam zada. Mati informații că anunis darugovișem tchovașic erzo perior mătsta atelari dan. Xalodate se bule bismi patrone xutasi dan xutia taslaram de da jari mtebam. Canon proiectii italiene, școala da horuli, șeno biscantavi suplivas, tambacos cu amnisagan, la tcon de sare, heba sa scorebel, parts tu adamianic horopsic, tuncar da sa zoga dobri, tavșa ca sa adgilibisa, aikrzaliba sa zoga dobri, transport și tambacos mohmareba, camartiv deba administrareba, anu sa samarlocum deba reagaric neba, da jarime bis procesi, da ce ulebriba, administrarebis organul, sa șolebe ekneba, adgilze și uparto sahteli, nebismir adamians, tu organizațias. Statisticuri monace mebica cartologii zardas. Rulim o săhleobis 80% zemetim cevelia. Holosami dan tertmet slam de asak izbaușe bis 80% tambakos kvamlis mavne. Miuradi zemokmedebis kueshim kopeba. Tambakos moțevake araertim zime davadebis matchoris kibos gamom cevelia. Soplii organizații smonacene bit nobiliarom, elicaci da ahlobit 6 milioane adamiani, igubeba tambakos aktivuri mohmarebeli, ca cehreba pasivuri mohmarebeli, 6000 pacienti. Akedan gamomdinare, drua dau picrde timazerom, ahširat adamiani, iset tavistui sasurveli, da satuti pirone bebiș, ceamtheloba sa azianeb, sromle sa se uptildeba, da, ikneb drua dau picrde timazeda, uari utkat, soret. Cigaretis moțevaze. Tambakos moțevis akrzalvastan ertat akhali regulatsia mis reklamirebasats gaakontroleps. Aikrzaleba tambakos natsarmis misi aksesuarebisa da mokhmarebistvis gankotnili moçqobilobebis qvela sakhis reklama. Qvela es tsvlileba tambakos shesakhv kanonshi damtkitsebis shemdeg etapobrivat 2018 tslamde amokhmeddeba.
Atmi sezonii s-a trebam de ori tuerceba, s-a flis meorne obis ministri permereb sa imedeb sromcel sa atmis realizacii probleme arșec nebatradgan, s-a zorgaret cartuhil ze motchona gazardelia. Amis garda șende bahilis gada mamușa obeli sa țarma obisa de standard utanir ta ce dar abit dabal haris hienatam sa ceai bareben. La ce heba pasamas ministris gans hadabit bazari da regulireps. Damatebit გაიხსნება ახალი საწარმო, რომელიც არამხოლოდ სტანდარტული ატმის გადამუშავებას, სორტირებას და შეფუთვას მოახდენს, რომელიც საექსპორტოდ იქნება გამიზნული, არამედ მოხდება ეგრეთ წოდებული არასტანდარტული პროდუქტის მიღებაც, რომელიც უკვე საკონსერვო მრეწველობაში წავა, მოხდება ატმის პიურეს დამზადება და ატმის გადამუშავება, ისე რომ მოსახლეობის არანაირი პროდუქტის რეალიზებას პრობლემა ნამდვილად არ ექნება, ამაზე ჩვენ წინასწარი მონაცემები გვაძლევს ამის საშუალებას და ამის საფუძველს, რომ ასე ვიფიქროთ. Არის ინტერესი იმ ძირითადი ბაზრებიდან, სადაც ქართული ატამი იყიდება და ისე რომ ჩვენ ძალიან იმედიანად ხდები წლევანდელ სეზონს. Guinea Saharanulma s-a agentat Guinea de alcool, Guinea s-a smelit exportul spirului cuartului smânățeme, bigam acuernam s-a agentat informații. Mimdinarec lesi ianuar marci s-a cartoldam soprioso de tramet cu ganeși. Tot cu 1 milion asot mustat tramet iată tramet i botri guinea exportirebuli. Rețca sulit lis analogiur mânățeme, tot cu 100% tare medeba. Guinea Saharanulma s-a agentat stamj de mare scant, ca de vit exportul strda un tauresat gampiro pe bulia Guinea Saharanulma s-a agentat sada pe guinea obis dar ghișeta hmebuli de Hamim Dorulim Ushaubit, exporti gazardelia Eurocaușiris, Cinetis, Amerkis, Artebul, Statepseda, asemenea tradițiului bazrabis Mimartulebit, gazardelia exportis geografiat. Zdam și adgina 85% audenobas tu șeuhedaut holot, export de gasulia, titmist 15 milioane botlim, holot summit with Ganul Bashita și am savat ma 85 milioane dolari gadaja. Anu, export de gazdilie, pactul de otcoela, mi-a tu levit, ich nevest tradițiul i bazrebi tu, ahali bazrebi, zda gasa cu trebuit nișna lovania, cine ti smima tu levit, adați exporti, pactul de otcaut hmagebulia, tunca asevi gazdilie, ris rusetis, ucrainis, ghiveu, de caușeris, polonet, Tradițiulat popularul specialul bebi aris, juridiului, sa ertașorisă urtierto bebi, economica, business, da, să șemdec, samțu haro dam speru și zalian tulia da să kmeba. Deci, e sa vam izat, tu ești halhi, tau ești ziri, ta dumagles ganatele basta ertat, profesiul sa mi ire ben paralelurat, mati șansi da să kmebi și nișlo nu gaiste. Ciancul a obrundebit sicoschlestui sahipatot, helovi bakurci, hetpilisi, centralul există probleme sa kitas. დასახლებულ პუნქტებშიც კი არ არის დამონტაჟებული რადარები და ვიდეოკამერები, რის გამოც მძღოლები გადაჭარბებული სიჩქარით მოძრაობენ. ავარიების ერთ-ერთი გამომწვევი მიზეზი სწორედ საგზაო მოძრაობის წესების დარღვევა ხდება. ავტოსაგზაო შემთხვევების უმეტესობა კი მსხვერპლით სრულდება. რა უნდა გაკეთდეს პრობლემის მოსაგვარებლად, თბილისიდან საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის გამგეობის თავმჯდომარე ეკა ლალიაშვილი ჩაგორთვება. Kabotona eka didi madloba rom telekompania Gurjanis axal ambebshi monatselaobt. Kakhetshi gansakutrebit Telavi Bakurtsi Khetpilisis mimartulebit saautomobilo gza aris saxipato garkol monekvetebze. Kuira ar gava rom autosagzaos shemtkhova ar moxta es tsina kurasat mtsiretsloman baush saturto automobili daejakha da mzime dashavda. Gzebzi ar aris damontazhebuli aseve radarebi an videokamerebi amtom sheuzghudavi sichkarit mozrobe mtsgholebi. Shemolti gzis mshenoblobazets randomime tsali aigegmeba da aris saubari tumtsa jerjerobit Proiectelebați ar desrulebula. Tocmai am probleme de a-mi gama sau să rășii hedau dramzi adem nișnolovanie droula ceirios. Heli supleba da miho zome birat gaz. Statisticat smot mobstra mavare bisrit cu sac maut sagan gașua. Ia problema auto sac zau șem tvo bis olgant gaz, calac epși, sa calac tașorist obzebze, tunța razist cu insa obrobt, ored. Havari problema am șem tvo și aris, șereuli modraba, gzaze, რომელიც რომელზეც გადის როგორც თქვა საქალაქთა შორისო გზა ან მთავარი გზა, ასევე მაცხოვრებლები არიან დასახლებული. Ეს არის შერეული ტიპის გზა, როდესაც მაღალი სიჩქარით მძრავს ავტომობილი და როგორც წესი ამ გზაზე არ უნდა იყოს სიჩქარე დაშვებული, თქვა იმ ლიმიტებით, თუ მაგალითად ხშირად მოძრაობს იქ ქვეითი, თუ
საბჭოთა დასახლებული ტერიტორია არის. Და ჩვენ ვხედავთ, რომ შედეგიც არის დიახ საბალალო იმისთვის, რომ როგორც ავტომობილი მოძრაობს მაღალი სიჩქარით, ასევე ფეხით მოსიარულეები ხშირად გადაადგილდებიან ამ ტერიტორიებზე. ინფრასტრუქტურა არის ერთ-ერთი წამყვანი და მნიშვნელოვანი საგზაო საფრთხების ამაღლებისთვის და როგორც წესი ამას დიახ შემოვლით გზაზე ისაუბრეთ თქვენ. იმისთვის არის სწორედ ეს შემოვლითი გზების მაგისტრალები გაკეთებული, რომ იქ ადამიანი ფეითი არ დადიოდეს პრაქტიკულად. მაღალი სიჩქარის ლიმიტები აი ასეთ გზებზე, სადაც არის დასახლებული, უნდა იყოს შემცირებული და ხელისუფლების ჩარევა არის უმნიშვნელოვანესი. წინააღმდეგ შემთხვევაში სხვა სექტორი ამას უბრალოდ ვერ მოაგვარებს. ქალბატონო ეკა, მოსახლეობა დიდი ხანია ითხოვს ზომების მიღებას, თუნდაც რადარების დამონტაჟებას, რათა მძღოლებს დაჯარიმების მაინც შეეშინდეთ და სიჩქარის აღარ გადააჭარბონ. მაგრამ უშედეგოდ, ფაქტობრივად რეაგირება არ მოყვა ამას. რას ურჩევთ, რა ზომები მიიღონ იმისათვის, რომ ხმა მიაწვდინონ ხელისუფლებას? ჩემი რეკომენდაცია იქნებოდა ის ადგილები, სადაც არის დიახ მოძრაობა, ქვეითების მოძრაობა არის ინტენსიური, სადაც სკოლები არის, სადაც ბავშვები გადაადგილდებიან, იყოს შეზღუდული სიჩქარე. იყოს ისეთი სიჩქარის შემაკავებელი საშუალებები, რომლებიც ვთქვათ უფლებას არ მიცემს მძღოლს მაღალი სიჩქარით იაროს. ასეთ შემთხვევაში რადარები არის ვთქვათ ერთი გამოსავალი, მაგრამ ჩვენ მხოლოდ ამის დაფიქსირება არ გვეყოფა, ჩვენ გვინდა პრევენცია საგზაო შემთხვევების, ამიტომ მარტო ჯარიმაც არ არის გამოსავალი, ხშირ შემთხვევაში ჯარიმასთან ერთად უნდა იყოს, იქ ვთქვათ, გააჩნია კონკრეტულ მონაკვეთებს, ეხლა რა თქმა უნდა ვერ ვისაუბრებ, მაგრამ ის მონაკვეთი თუ დადგინდება, რომ შერეული მოძრაობაა და ის ძალიან დიდ საფრთხეს უქმნის და ჩვენ არაერთი კონკრეტული შემთხვევაც გვაქვს ხო, რომელიც თქვენ ახსენეთ ამ მიდამოებში, დია ხელისუფლება ამით უნდა დაინტერესდეს. ის ჩვენ შავ წერტილებს ვეძახით ასეთ ადგილებს, სადაც ხშირად ხდება საგზაო შემთხვევები. ასეთი კონკრეტული წერტილებით უნდა დაინტერესდნენ, უნდა შესწავლილი იქნას და გამოსავალი თუ როგორ უნდა აღმოიფხვრას. აი ეს არის ერთიანი ხედვა და მიდგომა, სერიოზული მიდგომა ამ საკითხის მიმართ. მხოლოდ მაგისტრალის, ასე რომ ვთქვათ, ან გზის მშენებლობა არ არის საკმარისი. თუ ამ გზას უსაფრთხოების ელემენტები და კომპონენტები არ ექნა თანდართული, მაშინ პრაქტიკულად ჩვენ ადამიანების უსაფრთხოებაზე არ ზრუნავთ. ამიტომ ეს კომპონენტი ჩადებული არის. აუცილებლად უნდა ჩაერთოს აქ, როგორც ვიცი, ინფრასტრუქტურის სამინისტრო არის საქალაქთა შორისო გზებზე, ანუ გასარკვევია უბრალოდ ვინ არის პასუხისმგებელი. ხშირად ხდება ხოლმე, ვთქვათ, მიმართავთ ინფრასტრუქტურის სამინისტროს გზების დეპარტამენტს, მაგრამ აღმოჩნდება, რომ ადგილობრივი ხელისუფლების, ვთქვათ, ბალანსზე არის ეს გზები. ანუ გასარკვევია ვინ არის ამ გზის მეპატრონე, ასე რომ ვთქვათ, და მას უნდა მოეთხოვოს აქ კონკრეტული ღონისძიებების გატარება. ის სტატისტიკა, ის თქვენი სიუჟეტები, რასაც აკეთებთ, ის კონკრეტული შემთხვევები უნდა გავაგებინოთ ამ ადამიანებს და უნდა ვუთხრათ, რომ თუ არ უნდათ, რომ ასეთი ტემპით გაგრძელდეს და დაგვეყოს ადამიანები, თქვენი მაცხოვრებლები და ყველა ჩვენ ერთად ვართ, მთელი საზოგადოება, ამ შემთხვევაში მათ უნდა გაატარონ კონკრეტული ღონისძიებები ამ მონაკვეთებზე. მთლიანობაში, არა მარტო კახეთში, არამედ მთელ ქვეყანაშია ეს პრობლემა. რა რეფორმები უნდა გატარდეს იმისათვის, რომ ავარიების რიცხვი შემცირდეს? იახ, ეს არ არის მხოლოდ კახეთის ან სხვა რომელიმე რეგიონის პრობლემა, ეს არის მთლიანად ჩვენ საქალაქთაშორისო გზებზე ეს პრობლემა გვიდგას. მაღალი სიჩქარე ახსენეთ თქვენ, დიახ, ეს არის პრობლემა, რომელიც იმედი გვაქვს მალე მოგვარდება, კანონმდებლობა, რომელიც ახლა დღეს მეორე მოსმენით უკვე განიხილება და სავარაუდოდ 1 ივლისიდან, ასე არის ჩადებული თარიღი, შევა ძალაში. მიზნად ისახავს სხვადასხვა თანამედროვე აღსრულების მექანიზმების დანერგვას, უფრო მეტი კამერებით აღჭურვას ჩვენი გზების, როგორც ქალაქის, ასევე საქალაქთაშორისო გზების, არ ვიცი სხვადასხვა კონკრეტულად ამ გზაზე თუ არის საუბარი, თქვათ, კამერების დამონტაჟებით და რადარების დამონტაჟება, მაგრამ საქართველოს მასშტაბით იგეგმება და ეს შეუწყობს დასაკვირველია შემცირება საგზაო შემთხვევებისა, მაგრამ ჩვენ ვამბობთ, რომ მხოლოდ ეს აღსრულება და კანონი არის ერთი მიმართულება, მაგრამ ამის პარალელურად უნდა განვითარდეს სწორედ ინფრასტრუქტურა, რომ სინქრონულად და ერთობლივად შეეწყოს ხელი გზებზე სიკვდილიანობის და მძიმე ტრავმების შემცირებას. რესპონდენტები ხშირად პრეტენზიას გამოთქვამენ ხოლმე, რომ გზატკეცილებზე განთავსებული შემოფერხებელი ბარიერებიც ხდება ხოლმე ავარიების გამოწვევი მიზეზი. რამდენად შეესაბამება ეს რეალობას?
Stopile de sat magali magalci care ziari da proiect e buligza da cu da satit unda iaros mtrolma dar iar tulia mere ucep de sat se si care si ma caubeli portu si apte pan si sat ulama da mai tiu sat cu unda sa gzau si mtrolma stori da im cat oris da ma magra cun imas chiar ma bobtrom ucep ma im magistral de portu si apte mtrols cun ma bobtrom ise mai tiu sa cu dan mere neonu la si care si lebada si da ergaptri lebate bude mtrolis an zise vitrova an însă cam aptrile, aptrile belinici nebiho, am așa și mdgomare, obsumteli, ai sitiliere, da, profesionalismi, dam proiecte bule bistrom, diah mdgol sunt, da, ca aptrilon, țin asta, un da, uthon, rasa raelis țin, și anelos, da, sa hlebul, cum ce șevi, da, un mdgol, un da, e post. Informire bule, mazerom, masru, ak, șegzneve, da, kansta, isaris, xaze, magistralte, da, ucep, uahlo, de bakalak, da, sa hlebul, cum, ai skansta, masru, da, nel, nel, laim, ziskavlișem, da, cum, da, eu klebo, des, ai sari, teli, profesionalism, exist, da, gegumuis. Didi მადლობა რომ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობდით ასეთი საინტერესო ინტერვიუ მოგვეცი ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ ამ პრობლემის განშუქებას და მოსახლე მასალების მომზადებას ამ საკითხის შესახებ. Didi მადლობა მე ერთად გეტყვით თავისთვის არავინ მოაგვარებს და თქვენ რო ასეთი აქტიურები ხართ თქვენ შეძლებთ ნამდვილად ერთი აგური დადოთ ამას თქვენი მოსახლეობა თავადაც უნდა გააქტიურდეს არ ვიცი აი ამ ეტაპზე აქტიურობენ თუ არა შიგნით უნდა მოითხოვოს ადგილობრივი მუნიციპალიტეტიდან ყველას უნდა მოთხოვონ, ვისაც ხელეწიფება გადაწყვეტილების მიღება. 10 წელია ამ საქმეს ვემსახურები და აი ახლა ნელ-ნელა იმ ავტოსაგზაო შემთხვევების გახშირებამაც განაპირობა ის, რომ თითქოს ცნობიერება ნელ-ნელა იზრდება. Როგორც ხელისუფლებაში, ასევე მოსახლეობაში და ასევე მედიაში, ანუ ამას ძალიან დიდი დრო და წლები ჭირდება. Თუ არ მოვითხოვეთ, ვერ მივიღებთ, ამიტომ ვინც გვიყურებს, ახლა ყველას მოუწოდებ, რომ გააქტიურდნენ, ეს არის ჩვენი უფლება, უსაფრთხოდ გადაადგილება არის თითოეული თქვენგანის უფლება და ეს ხელისუფლებას აუცილებლად უნდა მოვთხოვოთ. Didi მადლობა ჩვენი სტუმარი იყო საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის გამგეობის თავმჯდომარე ეკა ლალიაშვილი. Საკოორდინაციო საინფორმაციო შეხვედრა ხელოვან ქალებთან გურჯანის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნების წევრი მარიამ სერბილაშვილი და ქართულ-ფრანგული დიაგნოსტიკური ცენტრ კახეთიონის წარმომადგენლები ქალბატონებს შეხვდნენ და მათ სახელმწიფო პროგრამების შესახებ ინფორმაცია მიაწოდეს. სამედიცინო ცენტრის თანამშრომლებმა უშუალოდ მკერდისა და საშვილოსნოს ყელის სკრინინგის, ასევე ცეჰეპატიტის ელიმინაციის სახელმწიფო პროგრამის შესახებ ისაუბრეს. დეპუტატმა კი ხელოვან ქალებს იმ პროექტების შესახებ მიაწოდა ინფორმაცია, როგორიცაა აწარმოეს საქართველოში და დანერგე მომავალი. Დღეს ხელოვან ქალებთან გვაქვს შეხვედრა და მიზანი გვაქვს არის ინფორმაციული და კოორდინაციული თემები კახეთი იონის და სამთავრობო პროექტების განხილვა გვექნება. Ეს მოიცავს აწარმოს საქართველოში ამ პროექტს, ქალთა დასაქმების პრობლემებს და საერთოდ იმ პრობლემებს, რაც აწუხებს დღევანდელ ქალებს. Მე მოუწოდებ ქალბატონებს გააქტიურდნენ. Ყველა მნიშვნელოვანი შეხვედრა ჰქონდა დღეს. Ვფიქრობ, რომ ძალიან ნაყოფიერდეთ როული და საჭირო ყველა ქალბატონისთვის. Ვფიქრობ, რომ დღევანდელმა შეხვედრამ უნდა გამოიღოს ის ნაყოფი, რომ ყველა უნდა დაფიქრდეს, ყველა ქალი უნდა დაფიქრდეს საკუთარ ჯანმრთელობას და დროულად მიაქციოს ყურადღება საკუთარ ჯანმრთელობას. Მით უმეტეს, თუ კი არის ხელშეწყობა იმ კუთხით, რომ შეუძლია ჩაიტანონ უფასო გამოკვლევები. ეს შეხვედრა აუცილებელი იყო განსაკუთრებით ქალბატონებისთვის, იმიტომ რომ ბევრი საინტერესო ინფორმაცია გაჟღერდა დღეს ქალთა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, რომ აუცილებლად დროულად უნდა ჩაიტანონ რომ გამოკვლევები და ძალიან კარგია, რომ სახელმწიფო გვიწყობს ამაში ხელს, ქალბატონებს. საქართველოს მთავრობა მოსახლეობას მოუწოდებს შეუერთდეს აქციას „გაახარე შენი ბზა“. პრემიერ-მინისტრი მოქალაქეებს თხოვს წითელი ნუსხი დაცული კოლხური ბზის მოჭრისგან თავი შეიკავონ. გიორგი კურიკაშვილმა მადლობა გადაუხადა გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროს იმ აქტივობისთვის, რომელსაც საქართველოს ეკლესიასთან ერთად ახორცელებს. პრემიერის განცხადებით უმოწყალოდ ხდება ამ მცენარის განადგურება, რაც არ უნდა დაუშვათ. მოსახლეობას მინდა წინასწარ მიულოც დღესასწაული და ამავე დროს თხოვო, რომ თავი შეიკავონ მაქსიმალურად ბზის გაჩეხვისგან და უკვე მოჭრილი ბზის ტოტები გამოვიყენოთ იმისათვის, რომ პირიქით გავამრავლოთ ეს ულამაზესი და ჩვენთვის ძალიან ძვირფასი მცენარე. Იმიტომ რომ ვფიქრობთ, რომ
amas ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და გასული წლების ისტორიიდან თუ ვიმსჯელებთ, უმოწყალოდ ხდება სცენარის განადგურება, რაც არის ჩვენი სიმდიდრე და ეს ჩვენ არ უნდა დავუშვათ. გამოშვებას რეგიონს გარეთ განვითარებული მოვლენებით განვაგრძობთ. საქართველოს მთავრობა ინდოეთთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებაზე მოლაპარაკებების დასაწყებად მუშაობს. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მთავრობის ხდომაზე განაცხადა. გიორგი კვირიკაშვილის განმარტებით საქართველოსა და ინდოეთს შორის თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების გაფორმების შესახებ მოლაპარაკებების დაწყებამდე განხორციელდება წინასწარი კვლევა, რომელიც შეაფასებს ყველა ფაქტორს და პოტენციალს, რაც უკავშირდება თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებას. ჩვენ გვინდა დავიწყოთ კვლევა ინდოეთის მიმართულებით. ამისთვის ნიუ-დელიში მიემგზავრება ეკონომიკის სამინისტროს დელეგაცია მინისტრის გიორგი გახარიას ხელმძღვანელობით და ჩვენ რამდენიმე თვეში გვექნება კვლევა, რომლის შედეგების გათვალისწინებითაც მოხდება თავისუფალი ვაჭრობის თაობაზე მოლაპარაკებების დაწყება. ესეც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, ვინაიდან საქართველოს აქვს პოტენციალი, რომ გახდეს რეგიონული ჰაბი ამ მიმართებით და ვფიქრობ, რომ ეს პოტენციალი ბოლომდე არის გამოსაყენებელი. ცენტრპოინტის ერთ-ერთი დამფუძნებელი გურამ ჩეულიშვილი პატიმრობიდან გათავისუფლდა. იგი საპატიმროს 30,000 ლარიანი გირაოს გადახდის შემდეგ დატოვებს. გირაოს გადახდის ვადად განისაზღვრა 10 დღე. ამასთან მოსამართლის გადაწყვეტილებით გურამ ჩეულიშვილს ჩამოართვა პასპორტიც. ამავე საქმეზე აღკვეთის ღონისძიება გაუუქმდა მაია ჩეულიშვილსაც. სასაცილოა ის გირაო, რომელიც მას შეეფარდა ამდენი ქონების პატრონს და ქონების სამყებს. 50,000-ეც კი ვაჭრეს. სასაცილოა ეს ჩვენთვის ძალიან და მოლოდინი რა გვაქვს, პროცესები გრძელდება. იმედია, ყველაფერი დამტკიცდება, ყველას ბრალი დამტკიცდება და საბოლოოდ დაზარალებულები მიიღებენ იმას, რასაც ამდენი წელი ითხოვდნენ. დიდი მოლოდინი მაქვს, რომ დამნაშავე დაიჯება, მიუხედავად იმისა, რომ დღეს გირაოთი გამოუშვა. ის უდანაშაულო არ გახლავთ. საარჩევნო სიის დაზუსტებისთვის 10-დან 29 აპრილამდე პირადობის მოწმობები უფასოდ გაიცემა. ერთი ამომრჩეველი ერთი ხმა. ამ პრინციპით იუსტიციის სამინისტრო 4 წლის განმავლობაში რიგით 25 აქციას იწყებს უფასო პირადობის მოწმობებით ისარგებლებენ ის მოქალაქეები, რომლებსაც უკვე შეუსრულდა 18 წელი ამავდროულად არ ფლობენ ახალ მოწმობებს და პირველად იღებენ მას. აქციის ფარგლებში მოქალაქეები ფოტოსურათის საფასურს არ გადაიხდიან. 10 აპრილიდან იწყება მორიგი აქცია, რომელიც გასტანს 29 აპრილამდე. ამ პერიოდის განმავლობაში მოქალაქეებს ექნებათ შესაძლებლობა აიღონ პირადობის ელექტრონული მოწმობები უფასოდ, ასევე ფოტოსურათები ამ პირადობის დაკავშირებული აიღონ უფასოდ. ეს აქცია შეეხებათ საქართველოს იმ მოქალაქეებს, რომელთაც შეუსრულეს 18 წელი და ჯერ არ აქვს პირადობის ელექტრონული. აღსანიშნავია, რომ ბოლო 4 წლის განმავლობაში 24 აქცია ჩატარდა, რომლის ფარგლებშიც 1,200,000-მდე მეტმა საქართველოს მოქალაქემ მიიღო უფასოდ პირადობის ელექტრონული მოწმობა. რაც იმას ნიშნავს, რომ ყველა იმ სიკეთესთან ერთად, რაც თან ახლავს ID ბარათის ფლობას, დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში დღეს ჩვენ გვაქვს ყველაზე სრულყოფილი და ზუსტი საარჩევნო სია. შინაგან საქმეთა მინისტრმა გიორგი მღებრიშვილმა სპორტის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი, შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტო სპორტული კლუბი მია ფორსის წევრი ძალიანი ავტომობილებით რბოლაში პირველი ქართველი ევროპის ჩემპიონი საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების პროგრამის სახე ავტომრბოლელი დათა ქაჯაია პირველი ხარისხის მედლით განსაკუთრებული დამსახურებისთვის პირადად დააჯილდოვა. ყველას ულოცავ სპორტის საერთაშორისო დღეს. შინაგან საქმეთა სამინისტრო აქტიურად უჭერს მხარს ქვეყანაში სპორტის განვითარებას და ჯანსაღი ცხოვრების პოპულარიზაციას, როგორც დანაშაულის პრევენციის ერთ-ერთ საშუალებას. ყველა ვიცით, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს სპორტული კლუბების წევრები მსოფლიოს და ევროპის ჩემპიონები არიან. ხოლო შინაგან საქმეთა მის ამ ჯილდოსთვის
მას ძალიან დიდი სიმდიდრე გულისხმობს, როგორც ჩემ პირად წარმატებაში, ასევე ასეთი დონის საერთაშორისო სპორტული ორგანიზაციების ჩატარებაში საქართველოში. ეს ჯილდო ჩემთვის დამატებითი მოტივაციაა და აგრეთვე პასუხისმგებლობა, რომ ჩემს გულშემატკივარს არ გაუძრო იმედები და მაქსიმალურად წარმატებული ვიყო ის არის საერთაშორისო ჩემპიონატზე და ასევე ხელი შეუწყო ამ სპორტის განვითარებას საქართველოში. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმაგრძობთ. ამერიკის პრეზიდენტი დონალდ ტრამპი აცხადებს, რომ შეერთებული შტატები და მისი მოკავშირეები ისლამურ სახელმწიფოს განადგურებენ და დაისავენ ცივილიზაციას. ჩვენ სხვა არჩევანი არ გაგვაჩნია, განაცხადა პრეზიდენტმა იორდანიის მეფე აბდულასთან ერთად თეთრ სახლში გამართულ პრესკონფერენციაზე. ტრამპი სირიის იდლიბის პროვინციაში ქიმიური თავდასხმის ფაქტსაც შეეხო. მან მომხდარზე პასუხისმგებლობა სირიის ლიდერს ბაშარ ალ-ასადსაც დააკისრა და განაცხადა, რომ შეუძლებელია ასეთი საშინელი ქმედების ატანა. ევროპარლამენტმა უკრაინის მოქალაქებისათვის ევროკავშირში უვიზო მიმოსვლის რეჟიმის მინიჭებას მხარი დაუჭირა. აღნიშნულ გადაწყვეტილებას ხმა მისცა 521-მა დეპუტატმა, წინააღმდეგი 75 იყო. 36-მა დეპუტატმა თავი შეიკავა ევროპარლამენტში. დღევანდელი კენჭისყრის შემდეგ უკრაინისათვის უვიზო რეჟიმის საკითხი ევროკავშირის საბჭომ უნდა დაამტკიცოს. უკრაინისათვის უვიზო რეჟიმი, როგორც მოსალოდნელია, ივნისის დასაწყისში ამოქმედდება. Ახლა კი საინტერესო ამბები, რომელიც პალიტრათი უნდა კვირა პლუსმა გავრცელა. ბევრმა შეიძლება არ იციის, მაგრამ დედამიწაზე არსებობს ადგილები, სადაც მზე არასოდეს ჩადის. ყოველ შემთხვევაში რამდენიმე თვის განმავლობაში. ისეთი მზის ნახვა, რომელიც ჰორიზონტს არასოდეს ეფარება, სამხრეთ და ჩრდილოეთ პოლარულ წრეებზეა შესაძლებელი. სამაგიეროდ ზამთარში ჩრდილოეთ პოლარულ წრეზე, ხოლო ზაფხულში სამხრეთ პოლარულ წრეზე მუდმივი ღამია. ჩინელმა მილიონერმა ქალაქ უხანში 5 მილიონ დოლარად ავიალაინერი შეიძინა და მასში რესტორანი გახსნა. ეს იდეა ჩინელს მას შემდეგ მოუვიდა, რაც შვედეთში ასეთივე ტიპის სასტუმრო ნახა. თვითფრინავში შესვლაც აეროპორტის მსგავსად სპეციალური გასასვლელით ხდება, ხოლო თვითფრინავ რესტორანში კლიენტებს ბორტგამცილებლების ტანსაცმელში გამოწყობილი ოფიციანტები ემსახურებიან. გამოშვების დასასრულს დღის სხვა ამბები. რუსეთის პირველ არხზე ახალი მრავალსერიალი ფილმის ჩვენება დაიწყო, სადაც მთავარ როლებს ქართველი მსახიობი გელა მესხი და ეკატერინე კლიმოვა ასრულებენ. პრომოს ფარგლებში მსახიობებმა მონაწილეობა მიიღეს შოუში, სადაც ფილმის გმირებსა და პირად ცხოვრებაზე ისაუბრეს. უზბეკი მოჭიდავისთვის დოპინგის აღმოჩენის გამო დავით მოძმანაშვილი ოლიმპიურ ჩემპიონად გამოცხადდება. თავისუფალ ჭიდაობაში უზბეკ ძიმეწონოსან ოლიმპიურ ჩემპიონ არტურ ტაიმაზოვს ლონდონის 2012 წლის სინჯებში დოპინგი აღმოუჩინეს და უკვე მეორე ოლიმპიურ ოქროს ართმევენ. პორტალ G-ის ინფორმაციით, არტურ ტაიმაზოვს, რომელმაც დაასრულა სპორტული კარიერა და ამჟამად რუსეთის დუმის დეპუტატია, ერთხელ უკვე ჩამოართვეს პეკინის 2008 წლის თამაშებზე მოპოვებული ოქრო. ახლა ამინდი ტელეკომპანია გურჯანის ეთერში. ახალი ამბები მე ნინო სამნიაშვილმა გაგაცანი და გემშვიდობები ჩაბათამდე. შეგახსენოთ, რომ ტელეკომპანია გურჯაანის საინფორმაციო გამოშვების განმეორებით ნახვა ხვალ დილის 10 საათზე შეგიძლიათ. გარდა ამისა, ტელეკომპანია გურჯაანის გადაცემები და სიუჟეტები შეგიძლიათ ნახოთ ჩვენ საიტზე gurjani.tv.com-ზე, Facebook-ის გვერდზე, მოგწონეთ ტელეკომპანია გურჯაანი გუყურეთ სილქნეძე მაგდისაც და მაი ვიდეოზე. ნახვამდის მე წინასწარ გილოცავთ ხარების დღესასწაულს.